ელემენტარული შენ რო თქვი რომ ბავშვს აღზრდა უნდა. სანამ შენ ბავშვთან მიხვალ და აღზრდი, შენ უნდა იყო 2 წლის ბავშვია და უკვე ტელეფონი უჭირავს ძაჯში. იმას უკვე ეს ქვეყანა ზრდის. ფაქტიურად ეშმაკი ზრდის. შენც გაწყობს ეხლა დედა რო ხარ ეგეთი რომ ამდენი არ გესმის, ხო? და შენც ეგრე ხარ ამდენი. იმისთვის რომ ეხლა ბავშვმა არ შეგაწუხოს დიდხანს და შენი პირადი ბევრი დრო დაგრჩეს, რომ შენ რაღაც სიამოვნებები დაიკმაყოფილო, ხო? მიაჩე ჩემამ შენ 2 წლის 3 წლის ბავშვს ხელში ამ ტელეფონს და ჩაებავს თავს იმაში და შენ წახვალ შენ საქმეებს აკეთებ. ის კიდე იქიდან ამ ნეგატიურ განცდებს პირველი ისენი რომ ნახო დღევანდელი საბავშვო ისენი რა ქვია, ნახატი ფილმები რომ ნახო და თვითონ ისენი აი რაღაც გაუგებარი არსებები არიან შიგ სულ. ეხლა ადრე რო ნახატი ფილმები იყო ბუნება გადაღებული რაღაცა თვითონ შინაარსიც ისეთი ქონდა ამ იმებს რა ქვია, რომ შინაარსობრივი იყო რა, რაღაცა კეთილი ბოროტი, რაღაც დადებითი რაღაცებს აიღებდა. დღეს რო შეხედავს ამას ბავში, რაღაცა, რა ვიცი მე, რაღაცა არსება, რომელიც არც ადამიანია, არც ცხოველია, არც ვერ და არანაირი ის არა აქვს რა, გაუგებარი არსება, რაღაცა უფრო მუტანტი და ერთმანეთს როგორ ხოცავენ, ვინმეს დახოცავს, იქ სისხლები ისხმევა, რაღაცები, აი ამას უყურებს ის შენი 2 წლის ბავშვი. და არც ლაპარაკობენ, რატო უჭირთო დღესო ლაპარაკი ბავშვებსო? ბიჭო, რო უყურებს იქ, აი ნებისმიერი ჩართეთ ტელეფონში, ნახატი ფილმი, არ ლაპარაკობენ. რუსული იქნება თუ ქართული იქნება თუ ინგლისური იქნება. იქ სიტყვებს არ იძახიან, აი რაღაცა გემებს უშვებენ. ხო, არის კი. რაღაცებს უშვებენ. ესმის რომ ის ბავშვი კიდევ ამას რო ისმენს, რა ლაპარაკი უნდა ისწავლოს. და ისეთი რაღაცეებია, რომ აგრესია, ფეხს ახერხავენ, აი ეგეთი რაღაცაა. ხო მე რა ხო, ერთი სიტყვით ეს სპეციალურად არის ეს ყველაფერი, აი ეს იმიტომ გითხარით რომ ადამიანს თავისივე დასაკლავიდანა თვითონ ათხრევინებს ეშმაკი..